ვაიმე 39 ქომარიკო სიცხე რაღა ვქნა? აუ ძალიან მციო. მეც ბრიანწინდებს მოგიტან. შენ კიდე პარაცეტამოლი დალიე მანამდე, მიდი. როგორ არის პაციენტი? გადარჩება? მიმღებში დაელოდე. სულ გამოვშტერდი მეც კიდე რა, აღარა ვარ სრულ ჭკუაზე რეებს ვლაპარაკობ. აუ, კორონა ხო არა აქვს? კორონა კი არა, ვიღაც ახსოვს ერთი. გაცივდებოდა კაცო იმ დღეს ეზოში დარბოდა ოფლიანი. დეგენერატი ეგ. ინგა, როგორ არის ბავშვი? ისეთი მაღალი სიცხე აქვს, რომ იწვის ბავშვი რა. ძმარი მიმაქვს ეხლა იქნება ამან მაინც უშველოს, 1000 საქმე მაყრია თავზე. მომიცი მე შევუტან შენ საქმეს მიხედე. აუ ისე ჯიგარსონალია დეიდა. ერთადერთი ნორმალური მეზობელი გვყავს. ო, ლია ოქროა კაცო, რას ამბობ? არაფერი რო არ ეშლება ეგეთია ზუსტად. ინგა დალია სულ წინააღმდეგობა კი გამიწია, მაგრამ მაინც სულ დავალევინე.